განაგრძობთ გამოშვებას, ეს არის ახალი 12-ზე მოსახლეობისთვის ამომრჩევლის ბარათების დარიგება დღეს დასრულდება საარჩევნო კანონმდებლობით საუბნო საარჩევნო კომისია უფლებამოსილია საარჩევნო უბნის ტერიტორიაზე რეგისტრირებულ და ამომრჩეველთა სიებში შეყვანილ ყველა ამომრჩეველს კენჭისყრამდე არაუგვიანეს ორი დღისა გადასცეს ამომრჩევლის ბარათი რომელშიც მითითებული იქნება კენჭისყრის თარიღი კენჭისყრის მისამართი სართულისა და ოთახის ნომერები ამომრჩევლის ნომერი და სხვა აუცილებელი ინფორმაცია საქართველოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას უცხოელი დამკვირვებლები ეწვივნენ ცესკოს თავმჯდომარე ზურაბ ხარატიშვილი 15 ქვეყნის საარჩევნო ადმინისტრაციის წარმომადგენლებს შეხვდა. საქართველოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიის წარმომადგენლებმა უცხოელ კოლეგებს არჩევნების სამზადისის დეტალები გაასნეს. ცესკოს წინასაარჩევნო უცხოელ დამკვირვებლებთან შეხვედრები ხშირად აქვს. Ჩვენ განსაკუთრებით გვაინტერესებდა როგორ მოხდა ტექნიკური მხარის ორგანიზება, როგორი ახალი მეთოდები და ტექნიკური აღჭურვილობა იყო გამოყენებული არჩევნებზე. მივიჩნევთ, რომ არჩევნები ორგანიზებულია უმაღლეს დონეზე, სტრუქტურა პრაქტიკულად მზად არის. ყველა უბანი გახსნილია, ბიულეტენები დაბეჭდილია და კაბინები გამზადებულია. ეს იყო ტრადიციული შეხვედრა, როდესაც უცხოელი ექსპერტები და დამკვირვებლები ჩამოდიან. ძირითადი, რაც ჩვენ გვაინტერესებდა, ის იყო, თუ რა შეიცვალა არჩევნების ორგანიზების კუთხით საქართველოში ჩატარებული წინა არჩევნების შემდეგ. ბატონმა ზურაბ ხარატიშვილმა გააცნო ის აქტივობები და ღონისძიებები, რომელიც ჩატარდა არჩევნებისთვის წინა საარჩევნო პერიოდში არჩევნების მზადებისთვის. წელს საქართველოში არის დამკვირვებლების უპრეცედენტო რაოდენობა, 60000-ს გადააჭარბა ადგილობრივი დამკვირვებლების რაოდენობა, 1400-ზე მეტი საერთაშორისო დამკვირვებელი. ამ წუთებში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია 1 ოქტომბრის არჩევნებთან დაკავშირებით საარჩევნო მისიაზე განცხადებას აკეთებს. იქ იმყოფება ჩემი კოლეგა გიორგი ფუტკარაძე და პირდაპირ ეთერში ვხვდებით ჩვენ მას. გიორგი, მოგესალმებით და გისმენთ. ხორნაკე, მოგესალმებით. ახლა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ამ წუთებში დაასრულა პრესკონფერენცია და ჩვენ ცნობილი გახდა, რომ იურისტთა ასოციაცია 300-მდე დამკვირვებლით იქნება წარმოდგენილი მიმდინარე არჩევნებზე. კერძოდ 9 რეგიონის 35 საარჩევნო ოლქში დააკვირდებიან ახალგაზრდა იურისტები არჩევნების პროცესის მიმდინარეობას, მათ შორის პრობლემატურ უბნებზე, რომლებიც წინა არჩევნების დროს პრობლემატური იყო, და ასევე დააკვირდებიან ეთნიკური უმცირესობების დასახლებულ რაიონებში. თუმცა ჩვენ უფრო ცვლად ხავთ დამრჩუგოშვილს ვთავთ ეთერში, რომელიც გვესაუბრება კერძოდ რა მისია იქნება წარმოდგენილი და დეტალებზე ამ. მოგესალმებით. ჩვენი სადამკვირვებლო მისია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, შედგება დაახლოებით 300 დამკვირვებლისგან. ჩვენ დავაკვირდებით როგორც თბილისში არჩევნების მიმდინარეობას, ასევე 9 რეგიონის მასშტაბით 35 საარჩევნო ოლქში იქნებიან ჩვენი დამკვირვებლები. ნაწილობრივ ჩვენ სპეციალური მობილური ჯგუფების მეშვეობით დავაკვირდებით, რაც ნიშნავს, რომ ჩვენი იურისტები გადაადგილდებიან ერთ უბნიდან მეორე და სადაც ვთქვათ ყველაზე მეტად პრობლემური ადგილი იქნება, ის დაწერენ საჩივრებს და დაეხმარებიან თუნდაც სხვა ორგანიზაციების დამკვირვებლებს ასეთი საჩივრების მომზადებაში. მაგრამ ამის გარდა ჩვენ ასევე გვეყოლება დაახლოებით 200 სტატიკური დამკვირვებელი იმ უბნებზე, რომლებიც წინა არჩევნებში გამოიკვეთა როგორც ყველაზე პრობლემური უბნები, სადაც დაიწერა ყველაზე მეტი საჩივარი. არის სპეციალური უბნები, გამონაკლის შემთხვევაში შექმნილი უბნები. ასეთ უბნებზე ჩვენ გვეყოლება უფრო სტატიკური დამკვირვებელი, რომლებიც მთელ დღეს გაატარებენ უბანზე, კენჭისყრის უბანზე. ამის გარდა ჩვენ ვაკვირდებით არჩევნებს ასევე საზღვარგარეთ შექმნილ უბნებზე და დავაკვირდებით არჩევნების მიმდინარეობას. ჩვენ ყველა ქვეყანაში ვერ ვახერხებ, მაგრამ 5 ქვეყანაში, სადაც ეს ქვეყნები არის ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, ინგლისი, გერმანია, საფრანგეთი და უნგრეთი. ამ ქვეყნებში ჩვენ ასევე გვეყოლება წარმოდგენილი დამკვირვებლები, როგორც წესი საზღვარგარეთ გახსნილ უბნებზე არ ხდებოდა ხოლმე ისეთი დამოუკიდებელი ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციების მხრიდან დამკვირვებლების გაგზავნა, არც გაგზავნა პირდაპირ ჩვენი ფაქტულზე მოუწევდნენ ადამიანები, რომლებიც გადავამზადეთ და აბსოლუტურად აღჭურვილი არიან ისინი ცოდნით, რომ დააკვირდნენ არჩევნების მიმდინარეობას. და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი აზრით ეს, იმიტომ რომ როგორც ცნობილია, ძალიან ბევრი საქართველოს მოქალაქე, ძალიან ბევრი ამომრჩეველი რეალურად ცხოვრობს საზღვარგარეთ და იქედან მონაწილეობს არჩევნებში, ამიტომ მათი ხმებიც უნდა იყოს საცული და გარკვეული ზედახედულობა უნდა არსებობდეს ამ პროცესში.
ამის გარდა ჩვენ მთელ დღეს განმავლობაში ხვალუშოლდა ჩვენების დღეს სამიტოს კონფერენცია გვექნება და ამ პრეს კონფერენციების მეშვეობით ეტაპობრივად რამდენიმეჯერ დღეს განმავლობაში მივაწვით საზოგადოებასთან მედიას ინფორმაციას ჩვენი დაკვირვების შედეგების თაობაზე. საბოლოო შეჯამება ჩვენ მოგვიანებით 2 ოქტომბერს გავაკეთებთ, მაგრამ ხვალ დღეს განმავლობაში რამდენჯერმე გვინდა რომ ეტაპობრივად ინფორმაცია მოგვაწოდოთ, როგორ მიმდინარეობს ტემპი სხვა და როგორია ჩვენი დაკვირვების შედეგები. ძალიან დიდი მადლობა ხალხთან თამარ ხალხთან თამარ ჩუგოშვილი იყო ახალგაზრდა იურთა ასოციაციის თავმჯდომარე, ასევე თბილისის ამოქმედება სპეციალურად ცხელი ხაზი, სადაც დაინტერესებულ მოქალაქეებს იურიდიული კონსულტაციების მიღება შეეძლება თარჩენების დღესთან დაკავშირებით. თორნიკე. მადლობა გიორგი. ახალგაზრდა იურთა ასოციაციის საარჩევნო გეგმებზე გიორგი ფუტკარაძე საუბრობდა.